აი ამაზე ვსაუბრობთ, ხო? ესე იგი 21, აი ეს ვენტილი, ეს არის ჩვეულებრივი ბურთულა ვენტილი 20-იანი. მაგის ზემოთ ესე იგი არის საფართოებელი აუზი და მანამდე აქ გვაქვს კიდე ერთი ვენტილი, ეს არის ბურთულა ვენტილი პეპელა, რომელიც არის აქ დამონტაჟებული, შემდეგ მოდის ნიპელი და სამკაპი. ამ სამკაპის გვერდით კიდე ერთი სამკაპია, ორი სამკაპია ერთად და აქ დგას ისა რო ქვია, ფეთქებადი კლაპანი. კლაპანი აქ ამ კლაპანს გვერდზე ეს ცარიელი რჩება? ანუ ღია რჩება ეს, ხო? აი ეგ ზემოდან არის ესეა დამონტაჟებული და გახსნილი უნდა იყოს, ხო? ეგეც ხო წნევის დამგდებია. შესაბამისად და მერე არის ვენტილი, ხო? 20-იანი ბურთულა ვენტილი დროსელით. და დაცლასთან დაკავშირებით უბრალოდ ორი სიტყვით თუ შეგიძლია მითხრათ რა, სად დაიცლება ეს წყალი, როგორ უნდა დაიცალოს ამ ვენტილი? ეს ვენტილი ხო ყოველთვის ღია უნდა იყოს ნებისმიერ შემთხვევაში, ეს 21. ხო? რომელიც სამ კაპზე ზის. ანუ და როგორ უნდა დავცალო ამის გახსნა ჩაკეტვით სისტემა? ანუ სად იცლება, სად მიდის წყალი?